სერია 2, ეპიზოდი 3, დუბლი 2. რა კაი იყო ვაპატიე. სიცილი ჩემევიდეს, რასო? სიცილი ჩემევიდეს. აი, ამდენი კაცი შენ ჩემ ამდენი კაცი სიცილი აღარ შემევიდეს. გადაღებაზე ვარ რა, დაგირეკავ. დავითვლი 1-დან 3-მდე და 1-დან 3-მდე დევითვლით და შავსხებთ. მოვედი ბიჭო, მოვედი. სახლში ხართ? ო. ხო, ცოტა დაღლილი კი ვარ, მაგრამ კაი დღე გქონდა, კაი დღე. ბიჭო ძალიან ეხა ამას მივაქცევთ ყურადღებას. რაღაცნაირი სტატუეტკა, აი მე ხო, კიდე ისა, რა ქვია, ვიღაცამ დაგირეკა ტელეფონზე. აჰა. ცოლი არის თუ რავი, შეყვარებული თუ ყოფილია თუ რა ვიცი. ხო, რა მინდაო, რა გითხრა? რავი, ისაო, ბავშვის ალიმენტიო თუ რაღაცა იყო და. აუ, ხო, და რა უთხარი მერე ეს? არაფერი, მეთქი აქ აღარ დარეკო, მეთქი, თორე არ ვიცი რას გიზავ, გაგაფრთხობინებს თუმცა მეთქი. კაი, აქედან გავაგრძელოთ რა. ხო. რავი, აქ აღარ დარეკო, მეთქი, დავაფარე ყველაფერი თავზე. შენ ბიჭო, შიგ ხო არ გაქვს? ვა. ცოტა გამიხსენი? შეყლეო შენ რა. შეთანყლე. შეკავ ბიჭო. ასე სახით რომ აი აქედან გავაგრძელოთ. აქედან გავაგრძელოთ რა. ხო, შუტკა გამიხსენი? შეყლეო შენ. კაი, დამოდი. გავიტანე. აუ რა. კაი ხო რა ვაწვალო ეგ. ძალიან ცუდი და ბიჭო გადასვა, კაი. მახო. მახო, მამა შენი გირეკავს, მახო. ალო. ალო. ჩემი დედამიწა ტიფს რა შეუსრულა. რა გაჭინებშა ჩემა და იქოქა და იქოქა და კაი იყო, კაი. კაი. მახო, მამა შენი გირეკავს, მახო! ხო, ბიჭო, ხო, ხო. ალო. ალო. ჩემი დედამიწა ტიფს რა შეუსრულე ჩემი დედამიწა რა ჭირს ე ჩემმა რა. რა შიგ ხო არა გაქვს, რა ის აკეთებ? ჩემი დედამიწა ტიფს რა კაი, ეგრე აღარ გააკეთე. აი ესე. აი, მოიცა ერთ წამი, მოიცა. მოიცა, აი ეს გააყონე რა, აი ეხა უნდა არის და ჩააგდე რა, მიდი. ფე მე რა რა ურნა მოიცა, აი ეს. ურნა კი არა, ნაგავი უნდა მიდი რა. ხო, აჰა, ეს გააყონე რა, იქ არის და ჩააგდე. მოიცა? აი შუქნიშანი არის აქ. კიდე, ქიშო. ბევრი ეგეთი. კაია, კაია, კაი. კაია. კაია. საო, საო, საო. კაი, მოემზადეთ. მოიცა ვილი. 100 ლარს ვაძლევ ბიჭო დღეში, 100 ლარსა და ის ვერ ისწავლა, როდის უნდა შევიდეს ტუალეტში და როდის არა ამ კარგ მოწნულმა. გამომენახა თავი. თავი გავა. რა დავარტყი, მოდი. 1 2 3. წავიდა. დავიბადე სოფელ ჭიტლაღში. სამ წლამდე ვირივით მუშაობდი. ანუ ეგ არ უნდა გეტყვი იმენა.. სამწლად რო ვირიდე. მოდი აქ, მოდი, ფოტოს გაჩვენებ და აი ნახავ ძმაო, რომ დაშორებულები ვართ რა, აი ხა ამ ეტაპზე ისეთი მოიცა, აი. ნახე. შენ რომ გითხრა. რა მომაჩვენე? შენ რო რა. აბა, წავიდა! თომა მე გავალ, აი. მე გავალ. შანსი არ არის. ხო ისე ბიჭო. ქიშო. ხო. გახსოვს ექიმმა რო დაგირეკა? ხო, მერე? 5 წელი რო აგიკრძალა წლის დალევაი, გახსოვს ეგა? ხო, მერე? რა კაი იყო მაპატიე. რა კარგად უყურებდა წყალს ბიჭო. აი არ გააფუჭებინა რა შოთა რა. კაი იყო. აი აქ უყურე რა წყალს. მე ვიყავი გაიგე, მე გეკაიფებოდი ექიმის ხმით. წყალი მოიტან, შეკეთილ მოტყნულო შენა. ჩამოდივი? შუკას ვაკეთებ. ვიცი, მაგრამ იგა მეცი შუკა გავაკეთე ესე ესე. გააკეთე, მიდი მიდი ახლა. არ გინდა იქ ჩაგირთო? მულტფილმები ჩაგირთავ. ძაღლი და კურდღელი ჩაგირთავ. იცი რა მაგარი მულტფილმია? თუ გინდა ტერმინატორ ჩაგირთავ. ან დვაინოი უდარს. ერთი წამით რა ძაღლი და კურდღელი და დვაინოი უდარი ბიჭო, შენ ნორმალური თუ ხარ, ბავშვი ლაპარაკები. რა დვაინო? აი ბიჭო, მომატებენ დვაინოი უდარი რა ჯერა. მაი კაკა. ყავას რო უფრო უხდებ ეს არ იცი რა? შეხედი აიდოსთვის ძველი ვითარი. აი კაკა. აჰა. გალი. კარგი იყო რა გინდა? კაი იყო კაი იყო პროსტა გამეცინა ბიჭო ძალიან ისეთი მომენტი. იზავდა, კაი იყო. ისა უკაცრავად 13 კი თუ შეიძლება ერთსა. კი, იზავდა. ბატონი ძუძუ გოჩაც აქ უნდა დარჩეს? მა ახლა შენთან ხო არ დარჩება? აი ახლა კარგად მომისმინეთ აქას უყველამა. მორჩა და გათავდა. ესე და იყო რა კარგი იყო. გაგვეგრძელებინა ეს კაი. გაგვეგრძელებინა კაი იყო. კარგი. ყავა მაინც მოადოღე შეკეთილმოტყნულო. აი ეგ უნდა მითხრა უცხო კაცთან, ა? შენ არ გეუბნები. კიდე გადავხედე რაღაცნაირად. მაგრამ თომას შეხედე მე მგონი. აი დამარწმუნა რომ მე შემაგიჟე რა. კაი იყო ძალიან. აცადე ბიჭო. აცადე იმას. დაფიქრდე ცოტა და მივხვდე ვიზიარებ ზღვარს. აცადე ბიჭო, ახლა ამას გამჭვირავს. აცადე. აბა ქუდი ჭამე ვეხურე. აცადე ბიჭო. აცადე იმას. დაფიქრდე ცოტა და მივხვდე ვიზიარებ ზღვარს. სიცილე ჩემებიდეს, კაცო. სიცილე ჩემებიდეს. აი ამდენი კაცი შენ ჩემ ამდენი კაცი სიცილე აღარ შემევიდეს. ეხლა მისმინე კაცო, ეგა თუ მოდის ამოვიდეს, გადასდოს ყველა საქმე, გაიგე? თუ არა და აი, სტარტზე მყავს, ძუძუ გოჩას ქეთოი. ქეთო არა ისა. თამროე. ხო. ეხლა მისმინე. თუ მოდის წამოვიდეს, გადაძოს ყველანაირი საქმე. თუ არა და ეს სტარტზე არის, ძუდუი გოჩას გოგაი. გოგაი ბიჭო. კაცს გოგაი. გოგა. გადამრე ჩემი შვილი ეს მამაძაღლი ესა რა. აბა ხალხო, რას აფიქრობ? ჩამომიყვან სარძლოსა? თუ დავახვედრო რომ ძუძუ გოგოს თამროე. ძუძუ გოგო. რა? კაი. არა. მოდი. ნაბათუმები ვარ, მოიცა, მოიცა. დედმა წამართვა ცამ გამზარდა უფროსმა ძმამ. უფროსმა უფროსი კი? იმენ ამაზე ჭედავს რა. კი, უმცროსი. დედმა წამართვა ცამ გამზარდა უფროსმა. არა უშავს. არა უშავს. თავი და თავი. გოლში უმცროსი ძმა არავის არ. არა, საერთოდ ზრდიან უფროსები, ხო? და ეგ არა, გახსოვს რომ ჩავიჭერე. თავიდან, შე ბოლოა. არ მჭირდება ნუგეში, თუ მანი მაგ უბეში და თუ მნი დღესაც დავტვრები. არ მჭირდება ნუგეში, თუ მანი მაგ ჯიბეში, უბეში და ჩვენი და მაპატი, ეხლა არა უშავს კაცო. არ მჭირდება ნუგეში, თუ მანი მაქვს უბეში და თუ მნი დღესაც დავტვრები. გული თუ შემაწუხებს, გავექცევი მარწუხებს და ამ ქვეყნიდან ისე გავკრები. თუ შემაწუხებს, მარწუხებს და ამ გული თუ შემაწუხებს, გული თუ შემაწუხებს. ახლა არა, ნუ კარგია ბიჭო. არა. არა.